გამარჯობათ. პირველ რიგში სურს მადლობა გადავხადოთ ჩემ სტუდენტებს, იმიტომ რომ დღევანდელი თემა ამარჩევინეს მათ. Ну, კრიტერიუმი მიიღო, რომ თემა არ ყოფილიყო. კიდურე შემთხვევაში ძალიან აკადემიური და ისე საერთოდ არ ყოფილიყო აკადემიური სტი. Упро ასე თქვათ, საუნური საუბრით რომ შემოფარგულიყავით და არ გადავჭილიყავით ზედმეტად მეცნიერებაში და თქო სხვადასხვა ამონარიდების ციტირებაში. ხა როგორ მოახერხებ ამას, არ ვიცი, მაგრამ შევეცდები რომ რაც შეიძლება თავი ავარიდო. Და რა თქმა უნდა, ყოფილიყო საინტერესო. Ну, ამაზე ბევრს საუბრობთ ხოლმე ერთად და სტუდენტებმა მიჩნევს, რომ დღეს მე საუბრა თუ შეიძლება ასე ვთქვათ, პირველ მიახლოებაში რამდენიმე რიგი სინამდვილეზე. Ну, რამდენიმე რიგი სინამდვილე რა შეიძლება ნიშნავდეს? Ай, რაღაც თვალსაზრისით სიზმარიც და წარმოსახვით სინამდვილეა. Ну, როგორ? Имденат, რამდენადაც მე სიზმრება რაღაცა, ეგ სინამდვილეა, ვერსად ვერ გავექცევით, მაგრამ ай, რაც მე სიზმრება, ну, იმაზე ვამბობთ ხოლმე. როგორც წესი, რომ ეს ნამდვილი არ არის და ეს ხო სიზმარი, ეს ხო ზღაპარი, ეს ხო აჩრდილი, ეს ხო მოჩვენება. როგორც ჩანს, სინამდვილეების გარჩევა ადამიანმა არც თუ ისე მალე ისწავლა და ნუ ბავშვაც თუ დავაკვირდებით, ხშირად ვამჩნევთ ხოლმე, რომ მაინც და მაინც დიდ განსხვავებას ვერ ხედავს აჩრდილსა და ნამდვილს შორის, სიზმარსა და კვლავ ნამდვილს შორის. ფსიქოლოგებმა არ ვიცი ზუსტად ხალხობრივი იმის თქმა, როდის შეამჩნიეს, რომ ადამიანი არჩევდა ამ განსხვავებულ სინამდვილეებს, მაგრამ ну ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ყველაზე ცნობილი ნაშრომი, რომელმაც ძალიან ბევრ სფეროზე იქონია გავლენა, განსაკუთრებით ალბათ უფრო მეტად სოციოლოგიაზე, ну ყოველდღიურობის სოციოლოგიაზე, everyday life რაც არის ინგლისურად. ვიდრე თვით ფსიქოლოგიაზე, გახლავთ უილიამ ჯეიმსის principle of psychology, რომელიც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში, მე-19 საუკუნის ბოლოსკენ გამოქვეყნდა და კერძოდ, ну, უშველებელი ტრაქტატია, უშველებელი ტექსტია, კერძოდ 21-ე თავი, რომელიც მთლიანად აქვს მიძღვნილი სინამდვილის აღქმის ფსიქოლოგიურ ასპექტებისთვის. და ну ესე ქვია, perception of reality, ანუ სინამდვილის აღქმა, თუ შეიძლება ასე თარგმნოთ. Ну ცხადია, თავიდანვე დათქმას აკეთებს ჯეიმსი, რომ საუბარი აქვს ერთი, რა ძალიან მნიშვნელოვანია, ფსიქოლოგიურ აღქმაზე, არა ფილოსოფიურ გააზრებაზე და მე ალბათ თუ დრო დაგვრჩება, ვაჩვენებთ იმ ფუნდამენტურ განსხვავებას, რაც ფსიქოლოგიურ და ფილოსოფიურ მიდგომებს შორის არის. მაგრამ ну ალბათ ფსიქოლოგიური მიდგომა უფრო გასაგები იქნება ჩვეულებრივი მაყურებლისთვის, ყოველ შემთხვევაში რომ დავიწყოთ უფრო გასაგებით. და ხას უსვამს, რომ ну ხედველობაში ყავს თანამედროვე ადამიანი, ну ესე იგი იმდროინდელი ადამიანი და ну ესე დათქმას აკეთებს, რომ ყველა განსხვავებთო, ყველა ვიცითო, უფრო სწორედ კი არ განსხვავებთ, ვიცითო განსხვავებაო წარმოსახვასა და სინამდვილის აქმას შორის. ოღონდ მთელი უბედურება ისაა, რომ ვის როგორ, ესე იგი ვის გონია წარმოსახვა ნამდვილი, ესე რაც მის წარმოსახვაშია მიაჩნია, რატომღაც რომ ეს არის ნამდვილი, და ვის პირიქით, ის რაც ნამდვილია, გონია ხოლმე რომ წარმოსახვაში. ანუ სხვადასხვა, ну სხვადასხვა არ ვიცი, მაგრამ ალბათ თუ სოციოლოგიის ტერმინს გამოვიყენებ, სხვადასხვა ჯგუფის ადამიანი სხვადასხვა რამეს მიიჩნევს სინამდვილეს და სხვადასხვა რამეს მიიჩნევს წარმოსახვით. Ну ეს თუ ვისაუბრებთ თანამედროვე ამაზე და ხშირია ხოლმე, ამას ხვდებით ყოველდღიურად, ხშირად კამათი დაიყვანება ზუსტად იმაზე, რომ ვისაც მიაჩნია უხეშად რომ თქვათ, ყველაზე ნამდვილ სინამდვილეთ რამე, ну მაგალითად ჯორი, ან მაგალითად стереოტიპი. Ну, სხვა ჯგუფს მიაჩნია ეს სასაცილოდ, რომ ახლა როგორ ვერ არჩევს, რომ ეს
არანაირ კავშირში არ არის სინამდვილესთან. Да, როგორც ჯეიმსი აღნიშნავდა, ფსიქოლოგიური სინამდვილე გულისხმობს რამდენიმე ელემენტს. Ну, პირველ რიგში, დათქმა უნდა გავაკეთო, რომ მაინც და მაინც აუმწურავად და კაცად სისტემატიზირებული არ აქვს და ალბათ ძნელიც არის, ობიექტურად შეუძლებელიც არის ამ ყველაფრის ფსიქოლოგიური კუთხით სისტემატიზაცია. Ну, რამდენიმე ასპექტს გამოხატავს. Ну, ერთი გასაგებია აქმა. Все, როდესაც საუბარია სინამდვილეზე ფსიქოლოგიური გაგებით. Ну, ადამიანს რა მიაჩნია? ნამდვილად. ყოველდღიურ ცხოვრებაში რასთანაც აქვს ხოლმე შეხება. Все, რასაც აღიქვამს. მაგრამ აქმაშიც ჰიერარქია. Ану, აი, ხშირად ყოველთვის არ, რა თქმა უნდა, მაგრამ ხშირად როდესაც კოლიზია ხოლმე, წინააღმდეგობა არის ხოლმე სხვადასხვა აქმით რეპრეზენტაციებს შორის, მაგალითად ვიზუალურსა და ტაქტიურს. Ну, ეს ყველამ იცის, რომ როცა ორელს უყურებთ, ხო, სადღაც უსასრულობაში, ასე ვთქვათ, არასაკუთრივ წერტილში იკვეთებიან. მაგრამ გონების მიერად ყველამ იცით, რომ არაფერი არ იკვეთება და ეს რელსები რჩება პარალელურად. Ну, რატომ? Именно რომ უფრო მეტად ვენდობთ ტაქტიურ ინფორმაციას, ვიდრე ვიზუალურს. Ну, ვიცით, რომ დავდგეთ ამ რელსებზე და უსასრულოდ ვიაროთ, მათ შორის მანძილი ყოველთვის იქნება უცვლელი და აქედან ვასკვნით, რომ თითქოს თვალი გვატყუებდეს. Тумца, ай Аристотелес моყავს ზუსტად ტაქტიური აქმის ილუზია, რომ აი თითებს თუ გადავაჯვარდინებთო და მივადებთო ბურთულასო, მოგეჩვენება, რომ ორი ბურთულაო. Ну, ყოველ შემთხვევაში, ჩვეულებრივ ადამიანს სინამდვილეთ მიაჩნია ის, რასაც აღიქვამს აი ხუთი შეგრძნება. Ну, პირველი ეს არის. მეორე, რასაც ხას უსვამს ჯეიმსი, გახლავთ ემოციები. აი, როგორც თვითონ უწოდებს, ну, სხვა წყაროზე დაყრდნობით, ბეიჩხოძე, emotion of conviction. აი, ამ ემოციის გარეშე, ესე რაც არ უნდა აღვიქვათ რეალობა, გნებავთ ხუთივე შეგრძნებით, ту emotion of conviction არ გვაქვს, ესე როგორ ათქვათ ქართულად, რწმენის ემოცია ალბათ. Ну, ну. ეგეც არ არის მაინც და მაინც. ფსიქოლოგიურად ვიმეორებ. ადამიანისთვის დამაჯერებელი, რომ ნამდვილ რეალობასთან აქვს საქმე. და მესამე ნება, რომ რაღაცნაირი კავშირი უნდა იყოს ნებასთან, სურვილთან. Ану, სხვაგვარად რომ ვთქვათ, თუ რაღაცა რაც არ უნდა შეგრძნებებით იყოს აღქმადი, არ იწევს ადამიანს, ადამიანში ინტერესს, როგორც ჯეიმსი ამბობს, ну, ეს დაახლოებით ისეთივე რამეა, როგორც არარსებული. Ну, ჯეიმსმა გამოყო ამ თვალსაზრისით რამდენიმე რიგი სინამდვილე. Ну, პირველი რიგი სინამდვილეს, ასე ვთქვათ, უწოდა paramount reality. Ну, paramount reality უზენაესი სინამდვილე ცოტა ცუდად ითარგმნება, ალბათ თუ გამოიყენებთ ესეთ ტექნიკურ ტერმინს, პირველი რიგი სინამდვილე. Ну, როგორც წესი, ეს პირველი რიგი სინამდვილეა რა, რასაც ყოველდღიურად ეხება ადამიანი და რაც მის ინტერესშია და რაც იწევს მის ნებელობას. ამის გარდა კიდევ ექვსი რიგი სინამდვილე გამოყო, ну, მაგალითად მეცნიერული სინამდვილე. მაგალითად შემოქმედებითი სინამდვილე. მხატვრული სინამდვილე, სხვა კატეგორიის სინამდვილეა და ძალიან სასაცილო იქნებოდა მხატვრული სინამდვილის შეფასება, რომ დავიწყოთ ყოველდღიური რეალობის კატეგორიების შეფასებით. ან თუნდაც ზოგჯერ აღქმითაც კი, აი მაგათ როგორც უყურებთ ნახაც, ხო, რომ დისტანციონად დაიწყო, ცოტა შეიძლება თვალებიც მოჭურდო, ხო, ყოველდღიურ სინამდვილეში ესეთ რაღაცას არავინ არ აკეთებს. Ну, შემდეგ კიდევ გამოყო სიზმრის სინამდვილე, იდოლების სინამდვილეს ლევიათანზე მინიშნებით ალბათ. Შემდეგ ინსანიტი რაც არის. სიგიჟეც თავისებური სინამდვილე, სინამდვილე გაგებით, რომ იმდენად, აი ჩვენი კუთხიდანაც, იმდენად რამდენადაც დაუშვათ პარანოიდული შიზოფრენიის შემთხვევაში პაციენტს ელანდება სრულიად ირეალური სინამდვილე, ეს თავისთავად სინამდვილეა. სხვა საქმეა, რომ კიდევ იმისთვის უფრო მეტად სანდო სინამდვილეა, ვიდრე
ჩვენთვის შეიძლება იყოს უბრალოდ ის რეალობა, რომელთანაც ყოველდღიური შეხება გვაქვს. Да, но на самом деле, где было синамдвилесац хламзгариши, албат არ იქნებოდა. Им дроис გათვალისწინებით, როცა ინდივიდუალიზმი ასე თქვა იკრებს ძალას, რომ ყველა ადამიანს აქვს თავისებური სინამდვილე და ჩვენებურად თქვა ოფოფი, ხო? რაღაც ფანტაზიები, რაღაც წარმოდგენები, რომელიც ცულებით არ არის აუცილებელი, რომ იმ paramount reality-ში დასტურდებოდეს. Მაგრამ საქმე ისაა, რომ ეს დაყოფა სინამდვილეების, რასაც ხათაშორის ჯეიმსიც აღნიშნავს. რასაც ეს დაყოფა სინამდვილეების არ არის მაინც და მაინც ბუნებრივი და თავისთავად ცხადი. Ну, ამაზე უამრავი ბავშვს კი რომ დავანებოთ თავი, უამრავი ეთნოლოგიური მასალა არსებობს და ძალიან საინტერესო აღწერა ეს ესეთი ფრანგი ეთნოლოგი ფილოსოფოსი ლუსიენ ლევი ბრულმა. Ну, досац ეს უწოდეს პირველყოფილ კულტურებს იკოლევდა. Ну, სხვადასხვა მონაცემზე დაყრდნობით. ძირითადად იგულისხმება მისიონერები. Და აღმოჩნდა, რომ აი ესეთ ერთმანეთისგან დაშორებულ რეგიონებში, როგორც არის მაგალითად ცენტრალური აფრიკა და ინდიელები, მოწმდება ძალიან საინტერესო ჰომოგენური ერთგვაროვანი მოვლენები. ანუ კიდევ უფრო ზუსტად რეალობის ერთგვაროვანი აღქმა, რომ აი ეს დაყოფა, რაც ჯეიმსთან არის, რომ არსებობს სხვადასხვა რიგის მეტნაკლებად ავტონომიური რეალობები, საზრის კარგავს. Ну, აი ნებავთ იყვნენ ინდიელები, გნებავთ კონგო, აი მათ კონგოს შემთხვევაში ამობს ესეთ რამეს, რომ კონგოშიო სიზმარს უფროენდობიანო ვიდრე სინამდვილეს. ანუ განსხვავება კი მარტო ის კი არის, რომ განსხვავება არ არის სიზმარსა და სინამდვილეს შორის, რომ ხშირად სიზმარი უფრო სანდოა ვიდრე იმას, რასაც ხედავთ. Ну, რაში გამოიხატება ეს? მაგალითად ერთ-ერთმა აბორიგენმა ძილში ნახა, რომ მეზობელმა მოუკლა და გამოიღვიძა, წამოხტა და ეს მეზობელი მოკლა. Ну, аргументи რა იყო? Ну, როგორ ხო სიზმარში მომიკლაო? თან ახლა ძალიან იოლი დასაჯერებელი ექნებოდა, რომ ნახა, რომ და ცოცხალია და რავის არ მოუკლოს. მაგრამ ის რომ სიზმარში ნახა, ეგ უკვე საკმარისი მტკიცებულებაა იმის, მტკიცებულებას არასწორად ვთვამთ. საკმარისი რეალობაა იმისთვის, რომ გამოიწვიოს გარკვეული შესაფერისი ქმედებები, ანუ დაიცვას თავისი დამკვლელისაგან. თან ამას არ აქვს მნიშვნელობა, ეს წარსულში მოხდა და სიზმარი წარსულში რომ მოხდა და აი ეს დაცოცხალია და აი ესეი ეს მომავალში აუცილებლად მოხდებოდა. ანუ დროის გამიჯვნაც როგორც ჩანს არ არის თქვა ბუნებრივი მოვლენა. Ну ანალოგიური რაღაცას აღწერს ვინმე გრაბი, მოგზაური მისიონერი, ну რომელსაც ინდიელმა ესროლა თოფი. Да мере, ну ეს დაასაბუთი გადარჩა საბედნიეროდ, დაასაბუთა იმით, რომ აი სიზმარში ნახეო, რომ შენო სიტყვერი შევრაწუფე მომაკენეო, ну სიტყვერი შევრაწუფე ხო ეს მე სკოტლანდელი სტილით საუბრობ, ალბათ გაცლები ძიმე შევრაწუფე მიაყენა და თანო მესროლეო. ეს მნიშვნელობა არ აქვს, ხო თუმცა მოხდა წარსულში და აი თავი რომ დამეცო, აბა რა უნდა მექნა? ანუ განსხვავება არ არის ცხადსა და სიზმარს შორის, წასულსა და ატყოს შორის. Ну, კარგით, ადამიანები და მისი სიზმრები იქეთ იყოს, ხელი ჩავიქნიოთ. აი ავსტრალიელი აბორიგენები როცა ხედავენ, რომ მის ძალს ემართება კანკალი, ან ირხევა ძილში. რატომღაც მიიჩნევენ, რომ ძალს ეს სიზმრება კენგურო და ეს ნიშანია იმის, რომ ნადირობა იქნება წარმატებული და მეორე დღეს აღარ ძალს ეკითხებიან რაღაც არავის, მიდიან სანადიროდ. Ну, а მაგალითების გაგრძელება კიდე შეიძლება და აი მაგალითად კიდე ძალიან საინტერესო მოვლენას აღწერს, როდესაც მაგალითად ცენტრალურ აფრიკაში ნიანგი შეჭამს
ვინმეს. Ну, როგორც წესი, ნიანგი არ ერჩს არავის. ხო, მეგულისხმობ აბორიგენებს ეს წარმოდგენა აქვთ. თუ ერჩის, ეს აშკარად ბრალია ვინმე ჯადოქრის. ჯადოქარმა არ ვიცი ჩააგონა თუ ჯადო გაუკეთა ნიანგს და აი არ კიდევ უფრო არისი ჩასახდა მასში. თან საინტერესო ისაა, რომ პრობლემას არ იწვევს, რომ ჯადოქარი ერთდროულად იყოს ცალკე, როგორც ჯადოქარი, ნიანგი ცალკე იყოს და ერთდროულად ნიანგიც და ჯადოქარიც ერთად იყოს. ხო, ეს ასე ვთქვათ, ასოცირების ესეთი პრინციპია. Ну, ამას ბრიული, ლევი ბრიული უწოდებს პრელოგიკურ აზროვნებას. ეს პირველ ყოფილი კულტურებისთვის, რაც ეხება ხშირად ბავშვებს შეგვიმჩნევა და მე შორსაც წავიდოთ. ხშირად ძალიან კარგათაც ჭირს ხოლმე დღევანდელ ცივილურ ადამიანს. ანუ ესეთი წინააღმდეგობები არ იწვევს არავითარ პრობლემას, რომ ნუ ერთდროულად ის კი არ იქამდეს ძალიან ისეთი სასაცილო შემთხვევაა, რომ აი არ მას ცენტრალური აფრიკის რომ ქვეყნებს აღწერს, რომ ქვეყანას აღწერს, აი როცა იპარებოდნენ ტუსაღები, ნუ რამდენიმეჯერ დაასახიჩრა ნიანგმა და მე გადაწყვიტეს აბორიგენებმა, რომ აიო ნიანგებიო ადმინისტრაციასთან თანამშრომლობენ. ეხლა თავის თხოვ შეიძლება რომ ამიცუდი გააკეთოს. იგი რაღაცნაირათო. მაგრამ უმრავლესობა მაინცო ჯადოქრების ასე თქვა გავლენის ქვეშ არიან. ისე ნუ რო შევაჯამოთ აი ამ რეალობების გარჩევა არც იმდენად იოლია და ნუ რასაც ჯეიმსიც აღნიშნავს, ხო, რომ ამ თამას გაკვრით ამბობს, რომ ნუ ხოლმე სევიჯს ამბობს, ხო, სევიჯი როგორ ანუ ველურსო და ბავშვო არახასიათებსო აი ამ რეალობების გარჩევა. შემდგომ ძალიან ძლიერი გავლენა იქონია აი ამ თეორია რატო ეს? მარტო თეორია არ არის ეს, პრაქტიკაზე დაყნობით შემუშავებული სწავლებაა. სოციოლოგიაზე, როგორც თქვით და ყოველდღიურობის everyday life sociology-ზე. და ნუ იყო ესეთი სოციოლოგი შუცი, რომელმაც ეს თეორია კიდევ უფრო კიდურესობამდე მიიყვანა და ჩამოყალიბა ასეთი თეორია, რომ ამ რეალობებს შორის არსებობს საკმაოდ კიცე საზღვარი. ანუ ეს რეალობები საკმაოდ ავტონომიურია და საკმაოდ გამიჯნული ერთმანეთისგან და ერთი რეალობიდან მეორე რეალობაში გადასვლა სრულებით არ არის დიუმკიმნეულო და იოლი. და ესეთი, ნუ კირკეგორისგან ისეს ხესნება, ნახტომის ცნება, რასაც თვითონ შოქსაც უწოდებს ზოგჯერ, რომ შეიძლება გარკვეული შოკი, გარკვეული ნახტომი, რომ აი მაგალითად everyday life-დან ადამიანი მოხვდეს მაგალითად მხატვრულ რეალობაში. Ну, ამის საწინააღმდეგო მაგალითია ჰოფმანი, რომელმაც ისე ხო, მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ everyday life ასე თუ ისე paramount reality, ანუ პირველი რიგის სინამდვილეა, რომელზეც აიგება და ასე თუ ისე სწორდება დანარჩენი რეალობების, ანუ სინამდვილეების ნამდვილობა ან ილუზორულობა. მაგრამ აი ჰოფმანმა შეიმუშავა ცოტა სხვა თეორია. ამ თეორიის თანახმად ამას ფრეიმინგი უწოდა. ფრეიმინგი, ნუ როგორ ეს მსხვილ თუ არ უწოდა, ეს ცნებაც ისეს ხა ბეიცისგან. Ну, აი ფრეიმინგი როგორ ესმის მას, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, ის მიდგომა, ის მიმართება, რომელიც აღქმას საზრის ანიჭებს. და ნუ ეს ფრეიმინგი შემოიღო ეს ტერმინი, რომ სინამდვილეში ეს რეალობები არც იმდენად ავტონომიურია და არც იმდენად შემოსაზღვრული, როგორც ამას შუცი იჟინებდა. არამედ პირიქით ერთმანეთში გადაიღურება და ერთმანეთზე გავლენა აქვს. და რომ დავაკვირდეთ, ხო, ძალიან უცნაური რაღაცები ხდება ხოლმე. ხშირად ჩვენს გვიჭირს ხოლმე ამ რეალობების გარჩევა, ზოგჯერ მეცაც კი ვიტყვით, აუცილებელიც კი არის, რომ ეს რეალობები მხედველობაში მივიღოთ, როგორც ნამდვილი. მიხედვით იმისა, რომ ვიცით, რომ ნამდვილი არ არის. Ну, ამის ალბათ ყველაზე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცხადი მაგალითი
გახლავთ სისხლის სამართალი. იმიტომ სამართალში ეს ყველაფერი უფრო კაცრად და მკაფიოდ არის ჩამოყალიბებული და კლასიფიცირებული, ვიდრე სხვა სფეროებში, სხვა სფეროებში შეიძლება ცოტა გადაღბნილიც იყოს. Ну, ай, მაგალითად ესეთი казусია, რამაც ძალიან ძლიერი გავლენა იქონია შემდგომ სისხლის სამართალზე და სამართალ წარმოებაზეც. Ну, განსაკუთრებით ანგლოსაქსურზე, თუმცა მარტო ანგლოსაქსურზე რატომ? 1853 წელს ასეთი რამ მოხდა. Иго винме Макнатони Дэниел Макнатон, когда что есть როგორ спеллинги როგორია, ზუსტად არ არის შეთანხმებული. Ну, სხვადასხვანაირი спеллинги თიწერება. Ну, ყოველში ალბათ წარმოიქმნება ესე Макнатон. Шотландიელი წარმოშობით და ჰქონდა ხის საამქრო გლაზგოში. Да, ну, გაკოტრდა. Да ратомгац მიიჩნია რომ მაშინდელი პრემიერ-მინისტრი ფილი რობერტ ფილი პაპთან ერთად და ტორისთან ერთად მას დაძდებდნენ და ცდილობდნენ მის მოკვლას. Და დარწმუნებულია მასში იყიდა ორი იარაღი, ორი რევოლვერი და ჩაუსაფრთა. Მაგრამ აერია და ნაცვლად ფილისა დაუნინგ სტრიტზე მოკლა მისი უფრო მოკლა ესროლა. მის მდივანს დრამოს, რობერტ დრამოს. Არა, ბოდიში, ედმუნ დრამოს. რობერტ ფილი ედმუნ დრამონი. Ну, ესე ერთი დამბაჩა, მეორე დამბაჩა ვეღარ მოასწრო პოლიციამ წაართვა. Ну, შემდეგ რა თქმა უნდა დაიჭირეს ძალიან დიდი ყურადღება იყო მაშინდელი პრესის დაკავშირებით ამ დრამონის ჯამრთელობასთან. თავიდან თვითონ ეს ჭრილობა სულებითაც არ იყო საშიში. ჯამრთელობა ამ დრამონის უმჯობესდებოდა, მაგრამ უცბად თვარცდები მეხუთე დღეს შინაგანი სისხლდენის გამო მოკვდა. Ну, დაიწყო ამ მაკნატონის საქმის განხილვა სასამართლომ. იცავდა ერთ-ერთი ცნობილი იურისტი, ადვოკატი კოკბურნი. Да, ну, კოკბურნმა მოახერხა დაერწმუნებინა ნაფიც საჯულთა სასამართლო, რომ ну, ჰალუცინაციის გამო ჩაიდინა ესეთი რამ დრამონმა. Да, სასამართლო მართლაც მიიჩნია შეურაცხადად და რა თქმა უნდა, რადგან შეურაცხადად მიიჩნია სასამართლო, არაფერი არ მიუსაჯა, თუმცა გასაგებია რომ გაამწესა ფსიქიატრიულში და ნუ ცხოვრების დარჩენილი ნაწილი საკმაოდ დიდ ხანს იცოცხლა, 20 წელი გაატარა აი ამ ფსიქიატრიულში. მაგრამ აი ამ მაკნატონის საქმის შემდეგ დედოფალმა ვიქტორიამ ლორდთა პალატის მეშვეობით მიმართა 12 მოსამართლეს, რომ რა შემთხვევაში უნდა ჩავთვალოთ შეურაცხადობა როგორც საფუძველი, რომ გავათავისუფლოთ ყოველგვარი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისაგან დანაშაულის ჩამდენი. Ну, ამ მოსამართლეებმა იმსჯელეს და ეს თვარცდები მარტში მიმართა და სადღაც ივნისში, ესე საკმაოდ მალე, გასცეს პასუხი. Ну, ვიქტორიას რატო ადარდებდა ეს? იმიტომ რომ ვიცით, რომ ვიქტორიასაც რამდენჯერმე ну, ერთ-ერთი ნამდვილად ვიცით, რომ საფრთხის ქვეშ იყო მისი სიცოცხლე, როცა სეირნობის დროს ეტლით ვიღაცამ სადა რომ დამბაჩით მოეკლა. Ну, ეს ვინც სადა ისიც აღმოჩნდა შეურაცხადი და ისიც გაათავისუფლა სასამართლო. Ну, კიდევ იყო ცდილობები თათას სახიფათო არა. Და ვიქტორიასაც აინტერესებდა რა შემთხვევაში შეიძლება დაეფუძნოს დაცვა შეურაცხადობაზე. Როგორც ინგლისური ფორმულა
არის to establish defense on insanity. Და ამ ჯობის შემდეგ ამ 12-მა მოსამართლემ ჩამოაყალიბა მაკნათონის 5 წესი. ხო, ყველა საინტერესო აქედან 3, მე-3 და მე-4-ია. ესე დაახლოებით ჩინაარსი ასეთია, რომ იქამდე შეიძლება იყოს, ხო, ჯერ ერთი პირველი რა არის, რომ ეს არ ვიცი, ალბათ უფრო იურიდიულ პროცედურას განეკუთვნება, მაგრამ მაინც საინტერესოა, რომ თქვათ, რომ პირველი დანაშაულის ჩამდენი მიიჩნევა პასუხისგებლად და შერაცხადად, თუ არ დაამტკიცეს საპირისპიროს, იგი მტკიცების თვითი მაზია. და რა უნდა დაამტკიცოს? უნდა დაამტკიცოს, აი მესამე და მეოთხე წესის მიხედვით, ორი რამ, რომ ან ერთი ვერ არჩევდა თვითონ ქმედებას, ესე იგი რა სჩადიოდა, ან უმოქმედობაც შეიძლება იყოს, ხო? ესე თვითონ ქმედების ბუნებას ვერ არჩევდა. აი როგორც მაგალითად მაკნოთონის შემთხვევაში, რომ მას ეგონა, დარწმუნებული იყო, რომ ფილი დაძდებდა მოსაკლავად, ფილი და რომის პაპი. მაგრამ ეგ არ შეესაბამებოდა სინამდვილეს. ან მეორე, იმ შემთხვევაში თუ აცნობიერებს რა სჩადის განსაჯელი, უბრალოდ რა ჩაიდინა განსაჯელმა, რჩება მეორე საკითხი განსახილველად, რომ რამდენად შერჩა ავის და კარგის გაგება. იმიტომ რომ შეიძლება ვარჩევდე, ასაც ჩავდიოდი, მაგრამ არ მესმოდე, რომ ვიდენ სიავეს. გასაგებია, ეს მეორე დებულება გაცილებით უფრო საკამათოა, იმიტომ რომ ესეთი კონკრეტული და ცხადი ნამდვილად არ არის და ეს გარკვეულ პრობლემას იწვევს. ორი რამე, ესე იგი, რაც შეეხება, ასე ვთქვათ, ინტელექტის დეფექტს, ან დეფექტი აქმაში, თუ ასე ვთქვათ, ემართება delusion, ანუ ჰალუცინაცია, ან დეფექტია ავისა და კარგის გარჩევაში. Ну, სხვაგვარად რო ვთქვათ, თუ იმ შემთხვევაში თუ მაქვს ავისა და კარგის გარჩევის უნარი, მაგალითად როგორც მაკნათონის შემთხვევაში. მაგრამ ნუ რა ვქნა ახლა, პარანოიდული შიზოფრენიის გამო ღრმად და გულახდილად ვარ დარწმუნებული, რომ პრემიერ-მინისტრი დამდევს მოსაკლავად. ესე რას ამბობდა აი ეს მესამე და მეოთხე წესი მაკნათონის, აი ამ მოსამართლების პასუხში. რომ პირველ რიგში უნდა პასუხი მოვთხოვოთ ავის მქმნელს იქამდე, იმ მიმართებით, იმ თვალსაზრისით და იმ დროს, ერთი როცა იდენდა დანაშაულს და რამდენადაც აცნობიერებდა თუ რა სჩადიოდა ეს ერთი თვითონ მოქმედება და მეორე, აი იმ დროს რამდენად ჰქონდა, ასე ვთქვათ, ავისა და კარგის გარჩევის უნარი. აი ამ თვალსაზრისით, ამ მიმართებაში და აი იმ დროს. ესე იგი, აქედან რა გამოდის? მაგალითად, თუ ისე მაგალითად მაკნათონს აქვს ავისა და კარგის გარჩევის უნარი, ამაში ეჭვი არ გვეპარება, ვთქვათ, მაშინ უნდა გავასამართლოთ მაკნათონი იმის მიხედვით, თუ მისი სუბიექტური წარმოდგენები და მისი, ასე ვთქვათ, ჰალუცინაცია რომ ყოფილიყო მართლაც ნამდვილი და სწორი. მართლაც ჯერა ადამიანს, რომ დაძდევს პრემიერ-მინისტრი მოსაკლავად. ამაში ეჭვი არ შევიდნათ. Ну, თუ მოსაკლავად დაძდევს, მაშინ იმ წარმოსახვით სამყაროსა და იმ წარმოსახვით რეალობაში იქცევა აუცილებელი მოგერიების ფარგლებში და ამდენად ვერ გავასამართლებთ. მაგრამ თქვათ, ცოტა შევცვალოთ კაზუსი, რომ შურისძიების მიზნით გადაეწყვიტა ფილის მოკლა, ну, იმიტომ რომ ნაუშად ბიზნესი არ გამოუვიდა და გაკოტრდა და ну, თქვათ გულახდილად ჯერა, რომ ეს ფილის
დამსახურებით მოხდა. მაშინ გასაგებია, რომ მაინც უნდა გავასამართლოთ, იმიტომ რომ ავისა და კარგის გარჩევის უნარი კი შერჩა, მაგრამ აი იმ წარმოსახვით რეალობაშიც, რომელიც მას გონია ნამდვილი და ვიხილავთ ვითომ და ნამდვილად, მაინც დამნაშავეა, იმიტომ რომ ეს დანაშაულიც კი რომ ჩაედინა ფილს, ყველობა ნამეტანია და აშკარად დანაშაულია. ესე იგი, ამ შემთხვევაში იურისპруденციაც ითვალისწინებს, ასე ვთქვათ, ილუზიას და ამ ილუზიასაც იხილავს როგორც ნამდვილად. Ну, ძალიან ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება, როდესაც არამარტო გავლენა აქვს აი იმ paramount reality-ზე, რაზეც საუბრობს, რაზეც საუბრობდა ჯეიმსი და მე ბერმაგაიზი არა. გავლენა ეს ერთია, რომ აი ძნელია ხოლმე ხშირად გამიჯნოთ, აი რა ნამდვილი და რა არა ნამდვილი, მაგალითად ისტორიის შემთხვევაშიც, ხო? Ну, როცა ვამბობთ, რომ აი ეს მართლა მოხდა ან არ მოხდა. რაც შეეხება წარსულს, უკვე აშკარად არ არსებულია დღეს. არ არსებობს. როცა ვამბობთ, რომ ეს ნამდვილად მოხდა, ნუ ეს რას ნიშნავს? ერთადერთი ალბათ ზუსტად არ ვიცი, ნიშნავს თუ არა ამას, მაგრამ ვერაფერი უკეთესი ახსნა მე ვერ მოუძებნე პირადად, როცა ისტორიულ სინამდვილეზეა საუბარი, რომ აი იქ მაშინ კავშირებით კილოში რომ ყოფილიყავით, აი ამ ყველაფერს აღვიქვამდით. და აი ვიღაცა რომ რომანში წერს რაღაცას ან რაღაცებს იგონებს, ხო? ესეთი რაღაც არ მომხდარა, ეს იმას ნიშნავს, რომ იქ რომ ყოფილიყავით, ზგავს ვერაფერს ვერ აღვიქვამდით. მაგრამ ნუ ხვდებით, რომ ერთიც და მეორეც მაინც და მაინც არსდება წარმოსახვით სინამდვილეს. Ну, ხლა ხატრულ ნაწარმოებში ეს ხერხი ხშირად გამოიყენება, როგორც ჩანს, ამ სხვადასხვა რიგი სინამდვილეების გარჩევას შეეცადნენ ყოველ შემთხვევაში ძალიან ადრე ადამიანები, ხშირად ამას ძალიან მოხერხებულად იყენებდნენ, აი მაგალითად მთელი დონ კიხოტი ვიცით აგებულია ამაზე, რომ არ არის შესატყვისობა დონ კიხოტის წარმოსახვით სინამდვილესა და აი სინამდვილეს შორის, რაც ჩვენ გვგონია სინამდვილე. Ну, ზუსტად ასევე, ეს ყველაზე უძველესი წერილობითი, არ ვიცით ამდენ თუ უძველესი, ну, ძველი მოდით ასე ვთქვათ, ფთილად ვთქვათ უფრო. Ну, ვიცით რომ ოდისეას თითქმის ნახევარი, როცა ოდისევსი უყვება ალკინოის, ფიაკების მეფეს თავისი და თავისი მეგობრების თავგადასავალს. Ну, არ ვიცით, უბრალოდ ჩვენ გონია რომ ეს არის ნამდვილი, რატომღაც მკითხველი არაზრდოს არაცნობიერებს იმას, რომ ამას ოდისევსი უყვება. ოდისევსი ვინ არის, ვიცით? საკმაოდ მატყუარა, საკმაოდ გამჭირი, ხედა შეიძლება ის იყოს ოდისევსის გამოგონილი ამბავი, მაგრამ ну, მკითხველს თუ ახლა ძალიან არ დაუკვირდა და ძალიან კრიტიკულად არ მიოდგა, ну, რატომღაც მიაჩნია, რომ აი ეს რაცაც ყვება, ეს მართლა მოხდა. ან ну, აი ცნობილი ჰამლეტის ფენომენი, რომ სინამდვილეში თუ დაუკვირდებით, აი ჰამლეტის იმ ტექსტიდან, რომელიც მიეწერება შექსპირს, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ეს ტექსტიც არ არის შექსპირის, ხო, ეს გვიანდელი რედაქტორების ნაღვაწია, რომელმაც რამდენიმე წყარო აიღეს და იქიდან გამოიყვანეს, ასე ვთქვათ, ყველაზე ავთენტური ტექსტი. ну, რაც არის ამ ტექსტსაც რომ შევხედოთ, ჰამლეტი სინამდვილეში გადაწყვეტილებას იმისა, რომ მისი მამა, ანუ მამა ჰამლეტი, მამასაც ჰამლეტი ერქვა, მოკლა კლავდიოსმა, ეფუძნება ორ რამეს. ერთი, ასე ვთქვათ, აჩრდილის ჩაგონებას, თუმცა ამაში ეჭვიეპარება, რომ ნუ აჩრდილია, ხე, მაგდას ხვდება, რომ აჩრდილია. და მეორე, როდესაც მსახიობებს ადგმევინებს სათაგურს და აკვირდება კლავდიოსის რეაქციებს. ესე მისი მხოლოდ ერთადერთი საფუძველი, რის გამოც გადაწყვეტს, რომ კლავდიუსმა მოკლა მამამისი, არის მისი, ასე ვთქვათ, სუბიექტური რეალობა. მაგრამ ну, ისე რომ დაუბრუნდეთ ჯეიმს, ჩვენ ესე არ ფიქრობთ, ჩვეულებრივი ადამიანი არ ფიქრობს. ჩვეულებრივი ადამიანისთვის სულიად გასაგებია და ცხადია, რომ მას შეუძლია გაარჩიოს
წარმოსახვა იმ საგნებისაგან, რომლის ნამდვილობაში ეჭვი არ ეპარება. ანუ წამს, აი როგორც თვითონ ჯეიმსი ამბობს, ხო, რომ არ მივაწერო რაიმე ჩემი, ყველამ იცისო, განსხვავებაო წარმოსახვით საგნსაო და იმ საგნან შორისო, რომლის არსებობა გჯერაო. და ძალიან ძნელია რომ გადაარწმუნო ადამიანი, ხო, აი ეს ერთ-ერთი მაგალითი მოყავს, მაგალითად ომარის მაგალითი, რომ გადაწვა ალექსანდრიის ბიბლიოთეკა. Ну, ხო, მანამდეც ბევრჯერ დაიწვა, ბევრი არაფერი არ იყო დარჩენილი, მაგრამ ну, ომარმაც რაც დარჩა, გადაწვა და ну, არგუმენტად რა მოიყვანო, რაც ყურანში წერიაო, ისო რაღაც საჭიროა. Და რაც ყურანში არ წერიაო, ისო საერთოდ არ არსებობს, ხო. ძნელია რომ რაიმე არგუმენტი ან კონტრარგუმენტი მოიყვანო. იმიტომ რომ ну, ადამიანს ჯერა რომ ეს ასია. Да, როცა ხედავთ ხოლმე ყოველდღიურ რეალობაში, ასე ვთქვით, ყოველ everyday life რაც არის, დაპირისპირებას ხშირად, ხშირად დაპირისპირება აი სუბიექტურ რეალობებს შორის და არა მაინც და მაინც იმაზე სინამდვილეში რა ხდება. Вот ეს გონია, ერთი დარწმუნებული ეს emotion of conviction რაც არის, რომ ეს არის პირველი რიგის რეალობა, სხვა გონია რომ ეს არის, სხვა რამეა. Ну, გასაგებია კიდევ ღირებულებებზეც არის პრობლემა, მაგრამ ღირებულებებს ასე თუ ისე უკავშირდება სინამდვილეს. მაგრამ ვინაც მოგახსენოთ, რომ ეს ყველაფერი გახლავთ უფრო ფსიქოლოგიური ასპექტი სინამდვილის აღქმის და რწმენის. მაგრამ გაუზიადებლად შეიძლება ვთქვათ, რომ აი ფილოსოფიური მიდგომა რადიკალურად განსხვავდება, ძირეულად განსხვავდება ფსიქოლოგიზმისაგან. Ну, ещё შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფილოსოფიის ცენტრალური საკითხი ძველი ბერძნებიდან დაწყებული, რა ვიცი, შეგვიძლია ვთქვათ კანტის ჩათვლითაც კი. Рато мерес. Гегель ну ყოველში კლასიკურ ფილოლოგიათ რაც კლასიკურ ფილოსოფიათ რაც არის მიჩნეული. გაუზიადებლად შეიძლება ვთქვათ, რომ ცენტრალური თემა არის არსებული. ეს არსებული იწვევს სერიოზულ პრობლემებს. ანუ აი რასაც ჩვეულებრივი ადამიანი მიიჩნევს paramount reality-ით, ანუ იმ რეალობად, რომელთანაც შეხება აქვს შეგრძნებებით და რომელთანაც გარკვეული ემოციური დამოკიდებულება აქვს და ნებელობაზე მოქმედებს. ნებაზე მოქმედებს, ხო? აი ეს გაუზიადებლად შეიძლება ვთქვათ, რომ ну, მინიმუმ ბერძნებზე თუ ვისაუბრებთ. მე მიჩის დავასახელო რომელიმე ძველი ბერძენი ფილოსოფოსი, რომელიც აი ამ შეგრძნებით ფიზიკურ სინამდვილეს, რაც ჩვენთვის არის უცხადესი, მიჩნევს ნამდვილად. ძალიან საინტერესო ადგილია არისტოტელეს მეტაფიზიკის პირველივე წიგნის მეექვსე თავში, როცა საუბრობს პლატონურ ფილოსოფიაზე, ну, პლატონზე. ესეთ რამეს ამბობს, რომ ძალიან ახლოს კიდგას პითაგორელებთანო, მაგრამ თავიდანო მეგობრობდაო კრატილოსთანო. Ну, კრატილოსი ვინ არის? კრატილოსი ჰერაკლიტეს მიმდევარია და ну, ჰერაკლიტემ რა თქვა? პანტარეი, ანუ ყველაფერი მიედინება. Რა იგულისხმება? რას გულისხმობდა ჰერაკლიტე? ხო, მე დინარის და წყალს არ გულისხმობდა, რა თქმა უნდა. რომ ფიზიკური სინამდვილე და როგორც ჩანს, სხვა მაინც და მაინც ჰერაკლიტეს არ წარმოუდგენია, სხვა რეალობა. აი ფიზიკური სინამდვილეო არასდროს არ არისო თავისთავის იგივეობრივი, იგი მუდამ ცვალებადობაშია. აი ინგლისელები როგორც თაგვნიან continuous flux. იგი მუდამ ცვალებადია. არცერთ მომენტში არ არის თავისთავის იგივეობრივი. და ნუ ეს ცნობილი ჰერაკლიტეს ფრთიანი ფრაზა, რომ ერდინარეში ორჯერ ვერ შეხვალ. Ну, კრატილოსი კიდევ უფრო შორს წავიდა თავის, ასე ვთქვათ, მასწავლებელსაც გაასწრო და კრატილოსის თანახმად საერთოდ არ შეიძლება საგნებს სახელები უწოდოთ, რადგან თუ სახელი რამეს აღნიშნავს,
ციხნის შემდეგ იმასე ვეღარ აღნიშნავს, იმიტომ რომ ის, რაც აღნიშნეს, უკვე შეიცვალა. ამიტომ შეიძლება მხოლოდ თითის გაშვერაო და ერთდინარეში ორჯერ კი არაო, ერთხელაც კი ვერ შეხვალო. Ну, გასაგები რატო, იმიტომ რომ დინარეც იცვლება, დინარეში შემცვლელიც იცვლება, თვითონ შესვლის აქტი, პროცედურაც იცვლება. Да, я в теории с Гавлиным скучи его Платонио. Да, ну мячндау, радганацо. Сагнебио. Сигес шегнебит ахмади физикури синамдвилео. Мудрива цвалебадио, арадос арарисо тавис-тавис игиобрио, амитомо ну арасебулио. Арасебулио. Да схвату шорис Аристотелец, майнда-майнц арекаматеба амаши. Схвату шей Демокритезе рсаобробс. აი, იდეა ძალიან საინტერესო ადგილი აქვს მეოთხე წიგნის მეხუთე თავში. ხოჩი ისე დემოკრიტეზე, ჰერაკლიტეზე და კრატილოზე საუბრობს. Ну, კი აღიარებს, რომ რა თქმა უნდა, ფიზიკური სინამდვილეო არ არისო თავის-თავის იგივეობრივიო. მუდმივად ცვალებადია. ამიტომ მასო ამგაგებითო არსებულსო, ну, ეს ტექნიკური ტერმინია to on. On გახლავთ აი ეინაის მიმღეობა, აი being რაც არის ინგლისურად. ეინაის ყოფნის მიმღეობა. ისე არ არის, ეს არის, ვერ ვიტყვი თუ რა არის რომ ყოფიო. Ну რატო? იმიტომ რომ გასაგებია, როდესაც ვამბობთ რომ რაღაცა არსებობს, პირველ რიგში გულისხმობთ რომ რაც არსებობს ის არის და არა სხვა რამე. ახლა ვერ ვიტყვით რაღაცაზე არსებობს, როცა ის იმ მომენტში სხვა რამეა. მაგრამ რადგანაც ყველაფერი იცვლებაო ფიზიკურ სინამდვილეში რასაც დემოკრიტეც ამბობს, ჰერაკლიტეც, ну, პროტაგორაზე არ არის საერთოდ საუბარი. ამიტომ აი ეს შეგრძნებითი სინამდვილეო, ესთეტიკური ნიშნავს შეგრძნებებს, როგორც შეგრძნებებით რასაც აღვიქვამთ. არ არსებულია, ანუ არისო ტონი კი არაო, არამედ თო მეონიო. Ну, მე რა არის, მე ბედნიერად არის ვარყოფა. არ ყოფი, არ არსებული. Non being. აი მიმღეობით თუ თარგმნით. Да сулят გასაგები ეს არისტოტელესთვის რომ თუ საუბრობთ ხოლმე შეგრძნებით სინამდვილეზე, რაც ფსიქოლოგიაში მიგვაჩნია, ასე ვთქვათ, ყველაზე უტყუარ სინამდვილეთ, აი ფილოსოფოსებისთვის ეს პირიქით. თავისთავად ცხადია რომ მეონია, ანუ არარსებულია. Вот როგორი არარსებული, არარსებული, რომელიც ну, рагацнаят ахерхებს რომ იარსებს. აი ესეთი პარადოქსი გამოდის. Да, ну, синамдвилеში რა არის? Синамдвилеში გამოდის ტყუილი. იმიტომ რომ ტყუილი რა არის? ძალიან პლატონურას ვიტყვი. როდესაც არარსებული, როდესაც არარსებული, ახერხებს რომ რაღაც თვალსაზრისით იარსებს. აი თუ არარსებულზე ვიტყვით რომ არარსებს და ვიცით რომ არარსებს, ხო ტყუილი არ გამოგვიგო. აი, ხოშეს არისტოტელე ტყუილს და მართალს ისევ აი ამ მეოთხევე წიგნში განმარტავს ასე, რომ რა არის მართალი? როდესაც ის, რაც არსებობს, ვამბობთ რომ არსებობს. და ის, რაც არ არსებობს, ვამბობთ რომ არ არსებობს. მაგრამ ტყუილი როდის არის? როდესაც ის, რაც არ არსებობს, ვამბობთ რომ არსებობს და ის, რაც არსებობს, ვამბობთ რომ არ არსებობს. ამდენად ტყვილი მაშინ გამოდის, როდესაც არარსებული, ისე არარსებულზე ვამბობთ არსებულს, ან პირიქით არსებულზე არარსებულს, ხო? რაღაცნაირად, ან წარმოსახვაში, ან არ ვიცი, მხატვრულ სინამდვილეში თუნდაც, ან ჰალუცინაციის დროს, რაღაც თვალსაზრისით, რაღაც მიმართებაში, რაღაც დროს იწყებს არსებულს. და ამდენად არც ერთი ფილოსოფოსი არ ამბობს, რომ აი ფიზიკური სინამდვილე არ არსებობს. არსებობს, ოღონდ არსებობს როგორც ტყუილი, ანუ არსებობს როგორც არარსებული, ესე იგი არხერხებს არარსებული არსებობას. ანუ მეონი უცბად ხდება რატომღაც ონად. მაგრამ ნამდვილი არსებული რა არის? ეს ფილოსოფიური გაგებით, ნუ ყოველთვის არისტოტელეს გაგებით. ესე იგი ის რაც თავისთავად იგივეობრივია, ესე იგი სხვა არ არის და არის ის. აი აქედან, სწორედ აქედან ნაყალიბებს არისტოტელე აი რაც ლოგიკაში ცნობილია იგივეობის კანონად. აი ამავე მეოთხე წიგნში. იგივეობის კანონად.
ანუ აი დღევანდელი ლოგიკას როგორ ესმის? ესმის ეს როგორც სწორი აზროვნების კანონი, მაგრამ არისტოტელეს ნა არის ეს სწორი აზროვნების კანონი. უფრო სწორედ, სწორი აზროვნების კანონი როგორ არის, არის, რა თქმა უნდა. მაგრამ იმდენად არის, რამდენადაც არის ეხლა ტავტოლოგიას ვიტყვი. ნამდვილი არსებულის არსებობის პრინციპი. ნამდვილი არსებულის, იმიტომ რომ არსებობს კიდევ არანამდვილი არსებული, ხო? აი რაც არის მეონი. აი ამის არსებობის პრინციპია და ზუსტად აქედან გამომდინარე და აქედან ამოსულია რომ არისტოტელესთვის ეს იგივეობის კანონი ონტოლოგიური პრინციპია, ანუ ყოფიერების პრინციპია და ამაზე აქედან გამომდინარეა უკვე აზროვნების და ლოგიკის პრინციპი და არა უბრალოდ ისე რომ ეს მხოლოდ აზროვნების პრინციპია და არაფერი შეხება არ აქვს ასე ვთქვათ, ნამდვილ ნამდვილთან. Ну, ეს პირველი განსხვავება, რაც აშკარა ასე ვთქვათ, ყოფით გაგებასთან, გაგებასა და ფილოსოფიურ გაგებას შორის მე მგონი ცხადია, ხო? ამიტომ რომ კიდევ რო შევაჯამოთ, ჩვენთვის სინამდვილე არის, ასე ვთქვათ, ყოველდღიური სინამდვილე, რეალიები, რასაც ვეხებით, რასაც განვიცდით, რაც ჩვენთვის საინტერესო, ეს გარკვეული ინტერესი გვაქვს, რაც ჩვენ ნებაზე გავლენას ახდენს, მაგრამ ფილოსოფიური გაგებით ეკსლებითაც არ არის სინამდვილე, იმიტომ რომ ძნელი მისახვედრი არ არის, რომ ეს ყველაფერი იშვიათოთ, რომ თავის-თავის იგივეობრივი იყოს ყოველგვარი სინამდვილის, ესე ყოველდღიური სინამდვილის შემთხვევაშიც კი. მაგრამ აი რო არ გაზვიადების გარეშეც კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთელი დასავლეთ ევროპული ფილოსოფია ტრიალებს აი ამ თემის ირგვლივ. რომ აი ეს რა არის ნამდვილი სინამდვილე და აი რა გონია ნამდვილი სინამდვილე ეს მართლაც ნამდვილი სინამდვილეა თუ მხოლოდ ესეც გონია და ესეც ასე ვთქვათ ჩვენი გონების ნაყოფია. Ну, ეგ პორფირიუსის არისტოტელეს კატეგორიებისადმი შესავალი ჩანს, რომ ეს არის ერთ-ერთი ურთულესი პრობლემა და აი შუა საუკუნეების სქოლასტიკაც ამ საკითხის ირგვლივ ტრიალებდა, რომ აი ეს, ну, უნივერსალიებთან დაკავშირებით ეს რეალიზმი და ნომინალიზმი. Ну, როგორც ვაითხედმა თქვა, დასავლეთ ევროპული ფილოსოფია სხვა არაფერიაო გარდა კომენტარებიო პლატონურ ფილოსოფიაზე. Ну, ახლა მე დავამატებდი კიდევ ცოტა ცუდი კომენტარებიც კი. და თუმცა მარტო ამითაც არ შემოიფარგლება, აი მაგალითად ძალიან საინტერესო საკითხია აი ეს დეკარტეს ცნობილი რადიკალური ეჭვი, ხო? Ну, დეკარტე ყველაფერს ეჭვის ქვეშ აყენებს. მათ შორის, ну, ამასაც ხდება, ამ ყველა ფილოსოფოსი ხდება, რომ ну, მეო შევამჩნიო, რომ შეგრძნებებიო მატყუებდაო და გადავწყვიტე, რომ ყველაფერი ეჭვის ქვეშ დამიყენებინო. მათ შორის აი ჩემი ხელიო, აი მათ შორის აი ქუჩაში ადამიანები რომ მოძრაობენო, რა ვიცი რომ ეს ავტომატები არ არისო. და ერთადერთი რაც უტყუარად გამოხავს დეკარტეს ამ დაეჭვებიდან არის დაეჭვების სუბიექტი. რამდენად სწორად გამოყავს ეს ალკე საკითხია, მაგრამ ну, რადგანაც ეჭობს და ეს ნიშნავს რომ აზროვნებს, ну, ვინ უნდა იაზროვნოს თუ არა სუბიექტი? ნახეთ, აქაც გამოდის ძალიან საინტერესო შედეგი, რომ სუბიექტის ნამდვილობა დგინდება თვითონ აზროვნების აქტიდან. ანუ სუბიექტის ასე ვთქვათ, ნამდვილობის მაკონსტრუირებელი, დამადასტურებელი არის თვითონ აზროვნების აქტი. ანუ ნეოპლატონურად რომ ვთქვათ, როცა აზროვნების მოაზროვნე სააზროვნო და თვითონ აზროვნების აქტი ემთხვევა ერთმანეთს. კიდევ რომ უფრო განვაზოგადოთ, აი ეს აზროვნების მენტალური აქტი, ანუ რაც თავისთავად სუბიექტურია, აქედან გამოყავს დეკარტეს სუბიექტი, რეალობის შექმნელი. ისე სხვა ყველაფერი ფილოსოფიური, ну, ყოველთვის დეკარტეს ფილოსოფიიდან ამ რადიკალური ეჭვის პოზიციიდან ყველაფერი საეჭვოა. Да, ну, мере აქედან ხდება უკვე მერტის ცნების დასაბუთება და ну ამოსავალი ერთადერთი სინამდვილის არის აზროვნების აქტი,
რომლიდანაც გამომდინარეობს სუბიექტის არსებობის უტყუარობა და ნამდვილობა. Კიდევ უფრო საინტერესო იქნებოდა, თუ საკითხს დაუკავშირებდით მხატვრულ შემოქმედებას და აფექტებს. აი, რომ არისტოტელეს პოეტიკიდან ვიცით, ახლა რამდენად იყო ეს ძველი ბერძნული დრამის, ტრაგედიის ამოცანი, ჩვენ არ ვიცით, იმიტომ რომ არისტოტელე თავის პოეტიკაში საუბრობს ტრაგედიაზე, ყოველთვის გულისხმობს ტრაგოიდია კალისტე, ანუ საუკეთესო ტრაგედიას და არა ეს ჩვეულებრივ სტატისტიკურ ტრაგედიას. როგორი უნდა იყოს ტრაგედია, მაგრამ აქედან სულებითაც არ გამომდინარეობს, რომ ყოველთვის ასე იყო, ანუ პირადესაც ასე იყო, ხო? Ну, არისტოტელე ამბობს ორ რამეს. ძალიან მნიშვნელოვანს. Ну, უბრალოდ ამ ეტაპზე ჩვენთვის მნიშვნელოვანს, რომ ერთი როცა პოეტი, ეს პოეტისა, ვინც ქმნის ტრაგედიის ფაბულას, ამბავს პირველ რიგში. არა ლექსავს, არამედ ვინც ქმნის ამბავს. Аю амбави უნდა შექმნასო, ეს აუცილებელი მოთხოვნაა. ვთქვათ, კატეგორიული იმპერატივია. უნდა შექმნასო ეიკოსისა და ანანკაიოსის შესაბამისად. ესე იგი დამაჯერებელი რომ იყოს, ესე უნდა იყოსო დამაჯერებელიო, დამაჯერებლობის და აუცილებლობის შესაბამისად. Ну рато, იმიტომ რომ დაიჯეროს მაყურებელმა, რომ ეს არის სინამდვილე. ესე იგი ეჭვი არ შეეპაროს მაყურებელს, რომ ეს არის ну ზღაპარი, გამოგონილი ამბავი. აი რატომ არის ესე მნიშვნელოვანი დამაჯერებლობა მხატვრულ შემოქმედებაში? ახლა არც თქვენ თვითონ როგორ, მაგრამ ჩემს თვალგასაგები არ არის, იმიტომ რომ ერთი მხრივ ვიცით, რომ საქმე გვაქვს რომანთან, ან პიესასთან, ან კინოსთან, ხო? მაგრამ მეორე მხრივ, ну ისე ვიჯერებთ, რომ ხანდახან სრემლებიც კი მოგვდის, ან თანავუგზნობთ, ან აღშფოთდებით ხოლმე. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ეგ დამაჯერებლობა არ ვიცი. Ну, თუმცა ახლა ეს თქვა იქნება პასუხი, მაგრამ ასე თუ ისე მაინც შეიძლება მივიჩნიოთ გარკვეულწილად პასუხად, როცა არისტოტელე კიდე მეორე მოთხოვნას უყენებს ამას, არა ეთგზის იმ მეორეს პოეტიკაში, რომ ტრაგედია აუცილებლად უნდა გამოიწვიოს ძალიან სპეციფიკური ორი აფექტი, ანუ ემოცია. ჩვენ ემოცია თქვა აფექტია, არის აფექტი უფრო ხანმოკლე და უფრო ინტენსიური ემოცია. ანუ შიშისა და თანაგზნობის აფექტი, ფობოსი და ელეოსი, შიშისა და თანაგზნობის და ამით მიღებული სიამოვნება. ნახეთ, ეს უცნაური რაღაცა გამოდის, რომ იმისთვის, ნუ ყოველთვის არისტოტელეს პარადიგმაში, იმისთვის რომ ტრაგედია იყოს კარგი, ერთი უნდა იყოს დამაჯერებელი, ანუ ფაბულა ისე უნდა იყოს შეთხსული, შექმნილი პოეტის მიერ, რომ იყოს დამაჯერებლობისა და აუცილებლობის თანახმათაც კი შექმნილი. და მეორე, რატომაც თუ ეს ასია, და კიდევ რაღაც სხვა პირობებსაც აკმაყოფილებს, უფრო შორს ნუ შევიჭერებით, უნდა იწევდეს ეს სუბიექტური თუ წარმოსახვითი თუ მხატვრული სინამდვილე, როგორც გნებავთ და დაარქვით, უნდა იწევდეს მაყურებელში აფექტს, რომელიც თავისთავად ობიექტურია. შიშისა და თანაგზნობის განცდა აფექტი ობიექტურია. ეს უცნაური რაღაცა გამოდის, რომ მხატვრული ნაწარმოები, რომელიც ვიცით, რომ როგორც მხატვრული ნაწარმოები, ну ახლა ფაქტია, რომ იქ თამაშდება სცენაზე რაღაც, ხო? Ну ეს ნამდვილია, მაგრამ ვიცით, რომ ტყვილია. ესე იგი, ისე ვიმეორებ, აი ეს ტყვილი, რაც არის ნაჩვენების სცენაზე, რაღაცნაირად ახერხებს არსებობას. Და ჩვენ ერთი მხრივ ვიხედავთ იმისა, რომ ვიცით, რომ არის ტყვილი, ну რატომღაც არ ვიცი როგორ, ეგ მართლა აქ არც შუცის ნახტომი და არც ჰოფმანის ფრეიმინგი არ გვიშველის რაღაც სასწაულებრივად, მიხოთ იმისა, რომ ვიცით, რომ არის ტყვილი, ვიჯერებთ, რომ ეს არის მართალი და შემდეგ აი ეს სუბიექტური სინამდვილე ჩვენში და სცენაზე სხვათა შორის. Ну, субъектური ჩვენში და მხატვრული სცენაზე. იწევს გარკვეულ ობიექტურ რეალობას, ანუ შიშსა და თანაგზნობას. ეს გარკვეულ აფექტს. Ну,
ეს დავა ხელოვნებაში, არ ვიცი, დასაბამი არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენამდე რა წყაროებმაც მოაღწია, ჩვენ რაც ვიცით და რაც გონია რომ გახდა განხილვის საგანი, ხო? აი რა უნდა გამოიწვიოს ხელოვნებამ. აი ცნობილი ჰორატიუსის ფორმულა, არს პოეტრიიდან. Aut protest, aut delectat, ან delectare, ანუ ან გვეხმარება რაღაცაში, ან ესე რაღაცნაირ გავლენას იწვევს ჩვენზე, რომ გვწოლის. ანუ დიდაქტიკური მნიშვნელობა აქვს. აგვზრდის. ან მარტო სიამონებას გვანიჭებს. ხო, ნუ გასაგებია რომ როდის როგორ და რომელ ჟანთან გვაქვს საქმე, ხო, ერთი მეორეს მაინც და მაინც არ გამორიცხავს. სხვა საქმეა რომ მაინც და მაინც ხო არ ვენდობთ ისეთ ხელოვნების ნაწარმოებს, რომლის ამოცანა დიდაქტიკა, ან უმთავრესად დიდაქტიკა, ან მხოლოდ დიდაქტიკა, ხო, ეს პროპაგანდისტულ ნაწარმოებად იქცევა. მაგრამ ირიბად, ეგ არისტოტელესთანაც არის, ირიბად მხატვრული ნაწარმოებიც გავლენას ახდენს. Ну, როგორ? Ну, იმით რომ როგორც არისტოტელე თავის პოლიტიკის მეორე ციკლში აღწერს, ну, ეს განათლებასთან დაკავშირებით, მაგრამ რატომ უნდა ვასწავლოთ მუსიკა? Რომ მივაჩვიოთ ახალგაზრდა სწორ აფექტორ რეაქციებს ჩადენილი მოქმედებისადმი. ესე აი აქ უცნაური რა არის? თავისთავად მოქმედება კი არ არის საკმარისი. არამედ მოქმედებისადმი დამოკიდებულება და როგორი არა რაციონალური, არა ინტელექტუალური, არა განჯადი დამოკიდებულება, ეგეც რა თქმა უნდა, მშვენივრად ამას არავინ არ უყურებს. არამედ აფექტური დამოკიდებულების გარეშე მორალზე ვერ ვისაუბრებ. Ну, ხოჩში არისტოტელეს სისტემაში, კანტთან ცოტა სხვანაირად. ესე აი ამ თვალსაზრისით რომ ავზარდოთ ახალგაზრდებში აფექტური დამოკიდებულება მოცემული კმედებისადმი, ძალიან მნიშვნელოვანია არისტოტელეს ეთიკაში და ნუ ეს ირიბი გავლენა არისტოტელესთვის, რა თქმა უნდა, ხელოვნებასაც აქვს. ხოჩში პლატონისგან განსხვავებით. ხატულ ნაწარმოებებზე ძალიან ბევრი თქმა შეიძლება და იგივე დონ კიხოტი, ხო? აი, ცოტა შევატრიალოთ კაზუსი, ესე კომიზმის ეფექტი სად არის? Ну, ამათეთ ცისკვილებს რომ ებრძვის, ну, დაინახავს ცისკვილებს და აგონია, აიო, ბრიარეოსიაო და ეხლა უნდა შევებაო. და გულახდილად წამს რომ მართლაც ებძვის გოლიათს. მაგრამ აი ცოტა რომ შევატრიალოთ კაზუსი. ხო, კომიზმის ეფექტი რაში მდგომარეობს, რომ ნუ ბრიარეოსი და გოლიათი გონია ჩვეულებრივი ცისკვილი. მაგრამ თქვათ და სჭირს მეცისკვილი ჯიბრი. და ნუ უბრალოდ უნდა რომ გაუფუჭოს მეცისკვილეს ეს ცისკვილი. და ასკდება და ნუ უფუჭებს მართლაც ცისკვილს. მაგრამ მე თავს იმართლებს. არა, ხო, მე ანუ იტყუება. მე მეგონა რომ ეს იყო გველეშაპი მეთქი, გოლიათი, ბრიარეოსი. Ну, რა ვქნა ახლა ეს ჰალუცინაცია დამემართა. აი დელუჟენი და ნუ ამ დელუჟენის მსხვერპლი ვარ. აი როგორც მაკნათონის შემთხვევაში რომ დარწმუნებული იყო რომ ფილი დაძდებდა. ოღონდ პირველი შემთხვევისგან განსხვავებით დარწმუნებული კი არ არის, იტყუება და მართლაც ატყუებს მეწისქვილეს. Ну, ახაც გამოდის კომიკური ეფექტი. ოღონდ კომიკური ეფექტი ცოტა სხვა, რომ პირველ შემთხვევაში თუ შეუროცხადის და გიჟის შეუსაბამო მოქმედება, მეორე შემთხვევაში გვეცინება ეშმაკობაზე და ასე ვთქვათ ნაცარქექიობაზე, ჩვენებურად რომ ვთქვათ. ანუ აი როგორც ვლის თვითონ ეს სუბიექტური სინამდვილე, ამ შემთხვევაში სუბიექტური სინამდვილე ვისია? მეწისქვილის. მეწისქვილის სუბიექტური სინამდვილეა. პირველ შემთხვევაში სუბიექტური სინამდვილე, რომელიც არ შეესაბამებოდა აი ამ ფიზიკურ სინამდვილეს, დონ კიხოტის იყო. მეორე შემთხვევაში დონ კიხოტი თაღლითია ვთქვათ და მეწისქვილია გულუბრყვი. Ну, მეწისქვილეს სუბიექტური სინამდვილე არ შეესაბამება უკვე ამ შემთხვევაში დონ კიხოტის ნამდვილ
აქმას, რაც სულეთ შესატყვისია სინამდვილესთან. აქაც ღებულობთ კომიკურ ეფექტს, ანუ კომიკური ეფექტის ერთ-ერთი განზომილება, ასევე შეგვიძლია ფრთხილად განვასაზოგოთ, აი ზუსტად კოლიზია, გეფია აი ამ ორ სინამდვილეს შორის. იმიტომ რომ თუ ახლა მაგალითად ყველამ ყველაფერი მიიხვდა, რომ აი დონ კიხოტი ტყუის, თურმე რეალური მოტივი ყოფილა ამ წისქვილის დაზიანება. Ну, машина აქ არავითარი კომიკური ეფექტი არ გამოდის, ხო? მაქსიმუმ უკეთეს შემთხვევაში შეიძლება გამოვიდეს დეტექტივი, მაგრამ არა კომედია. Ну, ამ მაგალითების გაგზელება უსასრულოდ შეიძლებოდა, ძალიან ნოყიერი ნიადაგია ამისთვის. მხატვრული შემოქმედებაც, იურისპრუდენცია სხვათა შორის ძალიან საინტერესო კაზუსების მოყვანა შეიძლებოდა, როცა ესეთი როცა defense is established on insanity. ანუ როცა დაცვა ეფუძნება შეურაცხყოფას, ხო, აი ცნობილი კაზუსები, მაგალითად გარფილდის ყველობა, გიუტოს მიერ, ხო, ეგეც ანალოგიურ შეეხება, თუმცა განსხვავებით მაგნეტონისგან არ გაამართლებს, მიხოთ იმის როცა სამართლო დარწმუნდა, რომ მართლაც შეურაცხყოფთან ჰქონდა საქმე. კიდევ ძალიან საინტერესო რაღაცების მოყოლა შეიძლებოდა, აი თუ მიაქციეთ ყურადღება, მაგნეტონის წესები აყალიბებენ მარტო ინტელექტის დეფექტს. ისე იგი, როდესაც სუბიექტი ან ვერაცნობიერებს რას იდენს, ისე იგი, ჰალუცინაციის, დელუჟნის ქვეშ არის, ჰალუცინაციის ქვეშ. ან კი აცნობიერებს, მაგრამ არ აქვს იმის გარჩევის უნარი, რასაც აკეთებს, ეს ბოროტებაა. მაგრამ არაფერს არ ამბობს მესამე პრინციპზე, ნების პრინციპზე. აი როგორც ეს ალაბამას უზენაესმა სასამართლომ ჩამოაყალიბა ესეთი პრინციპი: irresistible drive or stimulus. ისე იგი, როდესაც დაუოკებელი სტიმული ან ჟინი გიჩნება, რომ რაღაცა ჩაიდინო. Ну, გასაგებია, პრაქტიკაში მანამდესაც უცნობი სულებითაც არისო, ამას ერქვა პირობითად ანგლოსაქსონ, ну, ბრიტანულ სამართალში. პოლიციელის იდაყვი, ესე იგი, როცა პოლიციელი ძალიან ახლოს არის, მისი დავსაც კი გზნობ, მაგრამ იმდენად ძლიერი დრაივი გაქვს, რომ მაინც ვერ იოკებ თავს და იდენ დანაშაულს. ხო, ეს თითქოს იგებდებოდა ავტომატურ ქმედებასთან, როცა ჩემი ნება უძლურია. და ნუ კიდე ბევრი მოყვანა შეიძლებოდა, აგრეთვე ჩვენ ვისაუბრეთ მხატვრულ სინამდვილეზე, ნუ ეს იურიდიული მხატვრული. აგრეთვე იმაზე, რომ ჩვეულებრივი ადამიანისთვის ეს paramount reality, რასაც ჯეიმსი უწოდებს, ანუ პირველი რიგი სინამდვილე ძირითადად უკავშირდება ყოველდღიურობას, აი everyday life რაც არის, ამან ძლიერი გავლენა იქონია უფრო სოციოლოგიაზე და ყოველდღიურობის სოციოლოგიაზე, ვიდრე იგივე ფსიქოლოგიაზე. სხვათა შორის ამის გამოძახილია, ძალიან ძლიერი გავლენა იქონია ჯეიმსმა ძალიან ბევრ ინტელექტუალზე მეოცე საუკუნეში. აი ფრანგული ანალების სკოლა, აი რაც მედიევისტიკის, ანუ საშუალო საუკუნეების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სკოლაა, თუ ყველაზე არა. Ну, მიზნად რა დაისახეს? ორი რამე: everyday life, ესე იგი, ისტორიაში არ არსებობს უფრო მნიშვნელოვანი და ნაკლებ მნიშვნელოვანი მოვლენები, რომ უნდა შევისწავლოთო შუა საუკუნეების ყოველდღიურობაო და მეორე მომენტი. აი რას ფიქრობდა, რას მოულოდა, რას გზნობდა და როგორ ჯიდა შუა საუკუნეების, ну, პირობითად რომ ვთქვა, ადამიანი თქო შუა საუკუნეები, ეს ჩვენთვის არის შუა საუკუნეები, თქო სპეციალისტებისთვის ნამდვილად არ არის ეცნება ესეთი უნივერსალური, ან კიდევ უფრო არის უნიფიცირებული. აი მედიევისტებმა დააყენეს ისტორიაში ეს პრობლემა, შეიძლება ითქვას პირველებმა და უკანასკნელებმა, იმიტომ რომ არავის არ დაუყენებია ეს პრობლემა, რომ აი როგორია შუა საუკუნეების ადამიანის სუბიექტური სინამდვილე. და ზუსტად მათ შემოიღეს ესეთი ცნება მენტალობების ისტორია, რაც აი ევროპის ინტელექტუალურ ცხოვრებაში 60-70-იანი წლებიდან დამკვიდრდა და ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე აი მენტალობა. ხო, mentality, მენტალობების ისტორია, ეს მედიევისტების დამსახურება, თუმცა ირიბად, რა თქმა უნდა, ჯეიმსის გავლენით. და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია სინამდვილე, ეს ტონი და მეონი, რაზეც ვისაუბრეთ,
ფილოსოფიის ასე თუ თუნდაც ასე თუ ისე გაგებისთვის, რომ თუ ამ საკითხს არ ვითვალისწინებთ, წარმოუდგენელიც კია კლასიკური ფილოსოფიის გაგება. განსაკუთრებით ბერძნების, თუმცა არა მარტო ბერძნების, შუა საუკუნეების სქოლასტიკის და ალბათ გერმანული კლასიკური ფილოსოფიისაც. Тут ალბათ უფრო ნაკლებად, მაგრამ მაინც, ხო, კანტის ფილოსოფიის გაგება და ტრანსცენდენტალური კატეგორიების გაგება ამის გარეშე ცოტა ძნელი წარმოსადგენია. არ ვიცი, როგორ გამომივიდა ეს ლექცია, მაგრამ თუ რაიმე კარგი გამოვიდა ეს ჩემი სტუდენტების და გადამღები ჯგუფის დამსახურება და თუ რამე თუდად გამომივიდა ეს მხოლოდ ჩემი ბრალია. სხვა საქმელი აღარ დამჩენია გარდა დამშვიდობებისა. Კარგად ბრძანდებოდეთ.